კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი და პოლიტიკური მოვლენები სუბიექტური აზრის პრიზმაში. Tamamis shepaseba, განსხვავებული კომენტარი და სტუმარი. Მოუსმინეთ დიანა ტრაპაიძის, თეონა გეგელიას და მათი სტუმრების შეფასებებს საავტორო გადაცემაში შუა კვირა. Tamamshidobisa tken usment radio imets talgaze 105.9 es aris gadatsema shua kuira romelits mikvaws meteona gegelias da diana trapaitses qovel otkhshabat sagamos 7 saatze tken usment tveni anu avtorebis da avtorebis mosazrebebs da aseve stumrebis mosazrebebs kuiris qvelaze mnishnelovan da aktualur sazogadoebri politikur temebs Tamamshidobisa parulii da khiluli conflictebi khelisuflebashi biznesmenis qveloba tendentsia tu morigi shemzaravi danashauli ra kavshiri arsebobs kviris tavar movlenebs shoris amaze visaubrebt gadatsemis pirl natsilshi gadatsemis meore natsilshi shua kviris tomari ikneba jurnalisti Shalva Ramishvili ყველაზე ბოლო, ასე ვთქვათ, ახალი ამბავი და ყველაზე აქტუალური ალბათ არის პრეზიდენტის გამოსვლა პარლამენტში და პრემიერ-მინისტრის პასუხი. ზოგადად ეს კონფლიქტი თუ რაღაც დაპირისპირება დიდი ხანია ცნობილია, რომ ამ ორ, ასე ვთქვათ, ინსტიტუტს შორის ბოლომდე ჩამოყალიბებული ნორმალური ურთიერთობა არ არის. Გარკვეული პერიოდულობით ეს კონფლიქტი ჩაცხრება ხოლმე, მაგრამ რაღაც პერიოდებში, ასე ვთქვათ, ისე ვიჩენს თავს. Გუშინ პრეზიდენტის გამოსვლამდე იყო დავა იმაზე, დაესწრებოდა თუ არა მთავრობა პარლამენტში მის ყოველწლიურ გამოსვლას, რაც მთავრობის პასუხი იყო, რომ მათ ეს კონსტიტუციით არ ევალებათ, თუმცა დარწმუნებული ვარ საზოგადოებრის, ანუ დიდი ნაწილის აზრით, აქტიური მოქალაქეების დიდი ნაწილის აზრით, სხვათა შორის მათ შორის უმრავლესობის ბევრი წევრის აზრითაც, ეს არის უბრალოდ კარგი ტრადიცია და შესაბამისად არაფერი არ მოხდებოდა, თუ კი მთავრობის წევრები დაესწრებოდნენ პრეზიდენტის გამოსვლას და მოუსმენდნენ. სხვა საკითხია, რამდენად საინტერესო იყო ეს გამოსვლა, რამდენად საინტერესო იყო ის მთავრობისთვის, მაგრამ ინსტიტუტები მართლაც ინსტიტუტების პატივისცემა ერთმანეთის მიმართ აქ იყო ყველაზე მნიშვნელოვანი. სხვათა შორის ის ცარიელის სკამები და მთავრობის ჩაუსვლელობა ქუთაისში პარლამენტის ხდომაზე, როცა პარლამენტი პრეზიდენტის ყოველწლიურ ანგარიშს უსმენდა, ჩემი აზრით, ეს ჩემი სუბიექტური აზრია, აზარალებთ უფრო მთავრობას, ვიდრე პრეზიდენტს ამ დავაში და კინკლაობაში. Prezidenti așcarat upro karg poziția zia, imitom rom. Es premier sulundarom prezidents mounishnos, mouhazos da miutitos misi roli da adgili konstituție și sahelisuplo verticalși. Da, arada, martla schoada schoa politicuri zonis pcone, figureba ceamo calipnenda, es arăt upativ semulobas, da ignorebis mctelobari, taurobis metauris pridanic, irorti sa interes გამოსვლა თინა ხიდაშელის, რომელიც პრეზიდენტს მოუწოდა, რომ ეს ურთიერთობები მოაგვაროს ისე, რომ ცარიელი სკამები არ იყოს. ბოლოს, როცა ისინი მარნეულში ერთად იყვნენ, 21 მარტი იყო, კარგად მახსოვს, რომ ნაციონალური მოძრაობის აქცია იყო და ზოგიერთმა სწორედ ამ აქციის დღეს მიაწერა მათი ასეთი ერთობის დემონსტრირება. Ისინი ძალიან მეგობრულად, ლამისცმურად, ასე ვთქვათ, ერთად იყვნენ ნოვრუზ ბაირამის დღესასწაულზე და იქნებოდა შთაბეჭდილება, რომ პერსონალური პრობლემები მოგვარდა, მხოლოდ რაღაც ინსტიტუციური დარჩა. ზოგადად ვითარებაც რთულია, იმიტომ რომ ეს მართლა ახალი კონსტიტუცია, რომელსაც აი მუშაობაში და ცხოვრებაში ირგებენ თავის თავზე ეს ადამიანები და ამას კიდე ემატება პოლიტიკური გამოცდილების ნაკლებობა ალბათ, ხასიათი თვისებებით, მაგალითად პრემიერი აშკარად უფრო ფიცხი პერსონაა ვიდრე პრეზიდენტი და ასე შემდეგ. მოგეთ პრეზიდენტიც ფიცხია შესაძლო, მაგრამ მას აქვს იმდენი შინაგანი რესურსი, კულტურა, ასე ვთქვათ, რომ დაძლიოს ყოველ შემთხვევაში ის გარეთ მაქსიმალურად ამას არაჩვენებს და ასეთი ტიპის დავებში ის გამოიყურება ხოლმე ღირსეულად. გავითვალისწინოთ ისიც, რომ ის მასზე ბევრად უფროსია. ანუ ის არის სკამები იყო მარგოლაშვილის პლიუსი. ხოთაჭურის გუშინ მე მომისმინე. მის წონას მატებდა ამის თქმა მინდა მოკლედ. მისი გამოსვლაზე გუშინ ასეთი შენიშვნაც მოვისმინე, რომ ეს იყო არა მისი ანგარიში ყოველწლიური, არამედ ეს იყო მთავრობის შეფასება
თავრობის საქმიანობის შეფასება, რაც მას მინუსად ჩაუთვალეს. ეს უკვე მეორე თემა, ჩვენ შეგვიძლია შინაარსზე ვიდეოთ. ეხლა მე მაგალითად როგორც მაყურებელს მსმენელს, ბევრად უფრო ფხიანი, უფრო საინტერესო მოხსენების მოსმენაც მინდოდა, ვიდრე მოვისმინე. თუმცა იყო რაღაც საინტერესო ფრაგმენტები, მაგრამ უკეთესი მოხსენებები მოგვისმენი. Მაგრამ იყო მაგალითად ისეთი, რამაც რასაც შეეძლო ესე გაეღიზიანებინა პრემიერი. ესე იგი, ჩვენ მოკლედ ვთქვათ ახლა, რა მოიწონა პრეზიდენტმა და რა არ მოიწონა იმ ვითარებაში, რაც არის ქვეყანაში შექმნილი. Მან თქვა, რომ ადამიანის უფლებების მდგომარეობა არის უკეთესი, რა თქმა უნდა, მაგრამ გავაკეთეთ კი ყველაფერი, რაც შეგვეძლო. აქ ლაპარაკი იყო პროკურატურის რეფორმაზე, პოლიციის რეფორმაზეც ალბათ და გამიჯნაზე, აი ამ უშიშროების და პოლიციის სტრუქტურების. ჩვენო საშინაო საქმეთა სამინისტროს დაუპირდით მოქალაქეებსო და ალბათ დროზე ჯობდა რეფორმა დაგვეწყო. თუმცა შინაგან საქმეთა მინისტრი მოიწონა, ასე ვთქვათ, დადებითად შეაფასა. Прокуратурис реформазе цилапарака, რომ მოიხსნას ეს შეკითხვები პოლიტიკურ დევნასთან დაკავშირებით, თავადად რეფორმების გაჭიანურება დაიწუნა. ილაპარაკა, ესე ვთქვათ, გენდერულ საკითხებზე და თქვა, რომ კვოტირების, ქალების კვოტირების სისტემისთან, უბრალოდ კვოტირების სისტემის დანერგვას უჭერს მხარს. ლაპარაკი იყო ქალების, ასე ვთქვათ, დიდი დოზით შეყვანაზე პოლიტიკაში, ქალთა ძალადობა დაგმო და თქვა, რომ მიესალმება მაჟორიტარული სისტემის შეცვლას, რადგან ეს არის ცუდი, ასე ვთქვათ, ცუდი სისტემა. ყველაზე მთავარი, რაც გაღიზიანებდა პრემიერს, იყო ის, რომ როდესაც ეკონომიკურ პრობლემებზე საუბრობდა, ზოგადად პარალელური ინსტიტუტები ახსენა, პარალელური უწყებები, ასეთი ჩვენ გვახსოვს პრეზიდენტთან არსებობს უშიშროების საბჭო და კრიზისების მართვის საბჭო შექმნა პრემიერმა. მაგრამ ყველა საინტერესო ქვეყანაში, სადაც ეკონომიკურ მდგომარეობის გაუარესებაზე, რაღაც კრიზისის ნიშნებზე გამუდმებით არის საუბარი, პრეზიდენტი გამოდის და ამბობს, რომ ეკონომიკის მინისტრი აგერ აპი უნდა დაძლიოს სიტუაცია რაღაცების გაკეთება, მაგრამ მას აფერხებს, აი ესეთი აზრის გამოტანა შეიძლება, რომ მას აფერხებს პრემიერთან შექმნილი რაღაც პარალელური უწყება, სადაც ის რიგით წევრად არის და მოკეთ, ანუ იმის შრომის ნაყოფიერებას, სწრაფი გადაწყვეტილების მიღების, აი სისწრაფეს უფერხებს მას პრემიერის შექმნილი უწყებაო და პრემიერმა ეს ლამის ხო ყველაზე მტკივნეულად ალბათ მან ეს შენიშნა აღიქვა პრეზიდენტის ხიდან. სხვათა შორის ბევრისგან მოვისმინე, რომ მისი შეფასებები იყო ცოტა ზედაპირული და პროფესიონალებისთვის გარკვეული რაღაც ისეთი ცოტა დილეტანტური შეფასებები ჰქონდა მას, თუნდაც ეკონომიკის მინისტრთან დაკავშირებით. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ეხა ეკონომიკის სპეციალისტებს რო კითხო, ყველამ ვიცით, რომ ეკონომიკის მინისტრზე მეტად ამ პოლიტიკის, ასე ვთქვათ, განსაზღვრელი არის ასევე ფინანსთა მინისტრიც, მაგრამ მან რატომღაც აქცენტი გააკეთა ეკონომიკის მინისტრზე და სხვათაშორის ღარიბაშვილმა დღეს თავისი შენიშვნის დროს თქვა ასეთი რამ, რომ ის მე არასდროს დამკავშირებია, არასდროს არაფერი არ უკითხავს და მე საჯაროდ ამის თქმა არ მსურდა, მაგრამ კარგი იქნებოდა, რომ ასეთი საკითხები განგვეხილა ჯერ პირად საუბარში და შემდეგ საჯაროდ გამოგვეტანა. და მან თქვა, რომ ის ყოველთვის იყო ინიციატორი მასთან ურთიერთობის დალაგების და ასე შემდეგ, მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე გამოდის, სხვათა შორის მას უწოდა თავისი გუნდის წევრი. ღარიბაშვილმა მე დღეს ყურადღებით უსმენდი და მან თქვა, რომ პრეზიდენტი არის ჩვენი გუნდის წევრი და ძალიან სამწუხაროა, რომ ჩვენი გუნდის წევრი გვაკრიტიკებს საჯაროდ. ხო, მე მაგალითად თვალ დამრჩება შთაბეჭდილება, რომ ერთ გუნდზე ვსაუბრობ, როდესაც ღარიბაშვილზე და მარგოლაშვილზე ვსაუბრობ და ზოგადად, მაგრამ ხო, ზოგადად ასე საჯარო გამიჯნა მართლა არ ყოფილა, მიუხედავად იმისა, რომ ისე მიდის პროცესები, რომ შესაძლოა მაყურებელსაც სულ უფრო ნაკლებად რჩება ეს შთაბეჭდილება, რომ ეს რაღაც ერთი პოლიტიკური შემადგენელია პრეზიდენტი. ლიან პოლიტიკურ ლანდშაფტს გადავხედავთ, ხო? მარგველაშვილი რა თქმა უნდა არის უფრო ოცნების გუნდის წევრი, ვიდრე სხვა რომელიმე პოლიტიკური გუნდის. თუ სამყარო იყოფა კოცებად და ნაცებად, მაშინ მარგველაშვილი არის კოცი და არა ნაცი. ამაზე ილაპარაკა დღეს პრემიერმა. ჩემი აზრით განსაკუთრებული ეხლა არაფერი არ მომხდარა აი ამ რეპლიკების გაცვლაში, ამ კრიტიკაში. უბრალოდ რაღაც ძალიან ბევრი პრობლემაა ისეთი, რომ ჯობს ალბათ რაღაც ასეთი საჯარო
ესეთ კილიკი თუ არ ვიცი საჯარო კრიტიკა ეს იყოს ნაკლება თუმცა რაში არ ვეთანხმები ღარიბაშვილს მან თქვა რომ პრეზიდენტის მოსახლეობას არ აინტერესებსო რომ პრეზიდენტი ჩვენ გვაკრიტიკებს და მე რა ჩვენ პრეზიდენტსო ასე არ არის ახლა თუ მართლაც რაღაც ხდება ისეთი რა თქმა უნდა პრეზიდენტმა ამის შესახებ უნდა თქვას ხო ამაში არ ვეთანხმები ხო ძალიან უცნაური რა თქვა რომ არ ვეთანხმები რომ უნდა გვაკრიტიკოს ყველა მოქალაქეს აქვს რა თქმა უნდა ამის უფლება რომ მთავრობა გააკრიტიკოს იგოს და ვინც უნდა ის გააკრიტიკოს და მითუმეტეს პრეზიდენტს ყოველწლიური გამოსვლის დროს ეხა მთავრობას არ შეეხო და აბა ვის უნდა ვიზე უნდა ესაო ფათაშორის ეკონომიკაზე მან თქვა ბევრი ისეთი რამ რაც მისი აზრით პოზიტიურია პროცესისთვის მან თქვა რომ ესე იგი მოიწონა მაგალითად ადამიანზე ორიენტირებული საბიუჯეტო პოლიტიკა დაწყებულია მცირე და საშუალო ბიზნესის წამახალისებელი პროგრამებიო რომ 2014 წლის ბიუჯეტის სრულდაო ილაპარაკა რომ ძალიან კარგია რომ ინვესტიციების თვალსაზრისით იქ რაღაც ასე ვთქვათ რაღაც პოზიტიურ ტენდენციაზე ილაპარაკა და დაიწუნა აბაშიძე კარასენის ფორმატი და ამაზეც მიიღო დღეს პასუხი პრემიერ მინისტრისგან რომ ამ ფორმატის პირობებში ბევრი რამ ისე რა თქმა უნდა აქვს კულისები აი ამ სახელმწიფო შტოებს და ამ მართვის სისტემას აქვს რა თქმა უნდა კულისები ამაში არავარ ასეთი გულუბრყვილო მაგრამ რაღაც დიდი ნაწილი მაინც აჯარო სივრცეშია გადმოტანილი ამ კინგლაობის დავის ურთიერთობების და ასე შემდეგ აი კულისები უფრო ჩანს იმ ტრაგედიიდან ფაქტიურად რაც მოხდა გასული კვირის განმავლობაში, გასულ კვირაში, არა, გასულ კვირის ბოლოს, შაბათს. მოხდა შაბათს, როდესაც მოკლეს ბიზნესმენი ხარძიანი. ამ, ასე ვთქვათ, ფაქტს მოყვა, რა თქმა უნდა, აღშფოთება. შემდეგ განცხადებები და შეფასებები, რა თქმა უნდა, დაიწყო დამნაშავეების ძებნა და სწორედ ამ დისკუსიაში გამოიკვეთა პრობლემა, რომელიც ჩემი აზრით ასევე ასახავს გარკვეულ კონფლიქტს, რომელიც არსებობს ზუსტად კულუარებში. ეს ნაწილი კონფლიქტის ნაკლებად არის საჯაროდ გამოტანილი. მაგალითად, ირაკლი კორძაიას განცხადებები, რომელმაც თქვა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ცდილობს ახლა იმ სიტუაციის დალაგებას, რაც ღარიბაშვილის გუნდმა გააფუჭა იქ, მან ლამის პირდაპირ დაადანაშაულა ყოფილი მაღალჩინოსნები პროკურატურის და ერთ-ერთი ჯანყარაშვილი, მან თქვა რომ ისინი აჭიანურებდნენ საქმეს და ფაქტებს თუ გადავხედოთ პრინციპში მართლაც 2014 წლამდე მან ძრავერ უყო ამ საქმეს ბესოხარძიანმა თავის საქმეს ქონების დაბრუნების შესაბამისად აი ასეთი დისკუსიის პირობებში ჩანს ხელისუფლებაში არსებული ძალების რაღაც გარკვეული კონფლიქტი და ჩემი აზრით ბევრად უფრო უსიამოვნო და შეიძლება საფრთხის შემცველი ვიდრე საჯარო დისკუსიები და საჯარო ასე ვთქვათ დავები როგორც არის პრემიერს და პრეზიდენტს შორის. გამოჩნდა ისე თითქოს პრემიერის გუნდიც რომელიც იყო შინაგან საქმეთა სამინისტროში ცდილობს რაღაც გავლენების შენარჩუნებას მაინც და ასეთი დაპირისპირება რაღაც გარკვეულწილად არსებობს რაც იყო უსიამოვნო. ეს იყო ალბათ უფრო უგوارული ნაწილი. მოდით სარეკლამო პაუზა გვაქვს ეთერში და უკვე შალვარამიშვილთან ერთად დაუბრუნდებით და დაგველოდეთ გვისმინეთ. ეთერშია დიანა ტრაპაიძის და თეონა გეგელიას საავტორო გადაცემა შუა კვირა. ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში შალვარამიშვილი ჟურნალისტი არის ჩვენი სტუმარი საღამო მშვიდობისა. ჟურნალისტი მეგობარი. ვიყავი მე ჟურნალისტი, ეხლა ნახევრად ჟურნალისტი, ნახევრად შოუმენი. შეიძლება ასე ითქვას. ერთმეორს არ გამორიცხავ. ხო, მე როგორც მეორე ნახევარ ისე ვარ მოსული, როგორც ნახევრად ჟურნალისტი, ისე არ აქ მოსული. თუმცა ყავს საკვირაო პოლიტიკური გადაცემის ერთ-ერთი წამყვანი ხარ. ის ნახევარია, რომელიც ჩვენ მოვიწვიეთ. მაგრამ შემიძლია შოუ ბიზნესის მესვეურის პოზიციებიდანაც გესაუბროთ, არ ვიცი, ნაკლებად დაგაინტერესებთ ალბათ, მაგრამ აი, ეს თემა იქნება შესაძლებელი, მოგიწევთ მაგამ. კი ბატონო, ახლა გისმენთ ყურადღებით. ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში ვაპარაკობთ ესეთ ფარულ და რაღაც ხილულ კონფლიქტებზე, რომელიც არსებობს ხელისუფლებებში ზოგადად. ფარული კონფლიქტი არ არის საერთოდ, ყველა კონფლიქტი ხილულია ჩვენთან. კი, ხილულია, მაგრამ ის დაპირისპირება, რაც თითქოს არის პრემიერს და პრეზიდენტს შორის, ეს უფრო საჯარო დაპირისპირება. ჩვენ ვილაპარაკეთ ბესო ხარძიანის მკვლელობაზე.
რომ ამ ფაქტის გარშემო დისკუსიამ გააჩინა ასევე შეკითხვები იმ ვითარებაზე, რაც არის ხელისუფლებაში და იმ კონფლიქტზე იქ რაღაც გარკვეულ ძალებს შორის. ჩვენ ვერ მოვასწარით ლაპარაკი იმაზე, არის ეს ტენდენცია ამ ადამიანის მკვლელობა ვაზაგაშვილის შემდეგ, თუ ეს არის რაღაც მორიგი კრიმინალური შემთხვევა. არის თუ არა ტენდენცია შენთვის და სხვათაშორის ერთი ჭორის სახით ასეთი თეორიაში ალბათ გამართლებული ლოგიკური ასე ვთქვათ საშიშროების შესახებ მოვისმინე, რომ შემდეგი აუცილებლად იქნება ვიღაც, რომ ეს აღარ არის რაღაც ერთეული შემთხვევა და სხვათაშორის შეიძლება ეს იყოს ჟურნალისტი. ვირმა ინაშულმა თქვა, რომ შემდეგი მე ვარო და განაცხადა იმედის კვირაში გადაცემაში, თქვა და ისიც კი თქვა, რომ არც ერთი არ მოხვიდა ჩემს პანაშვიდზე. Ну ეს რა თქმა უნდა ხელისუფლებას მიმართა, ხო? ხო. ხო, და ეს ალბათ რაღაც ეპატაჟი იყო მის მხრიდან. ზოგადად ხარძიანის პრელობასთან დაკავშირებით ყველაზე ყურადსაღები იმაჩნია ის ფაქტი, რომ მან მისცა ინტერვიუ ერთი ორი კვირით ადრე და პირდაპირ დაადო ხელი მის მტრებს მასზე განხორციელებული ზეწოლაში, ეს ჯერ კიდევ ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს. იცით ისტორია, ალბათ დაინტერესებულმა პირებმა იცით ისტორია, რომ ბიზნესი წაართვეს, შემდეგ წაართვეს ძალიან ნაციებისთვის დამახასიათებელი მეთოდით, ციხეში მოხვდა ეს კაცი, თამაში გამოუცხადეს ვიღაც პროვოკატორმა, თამაში წააგო, ეს აზარტული თამაში, და შემდეგ ძალდატანებით, დაშინებით წაართვეს ის გადააფორმებინეს. შესაბამისად ალბათ გამოძიება ამ ვერსიას ყველაზე აქტუალურად აქტიურად განიხილავს. არის თუ არა ეს რაღაც დიდი შეთქმულების გეგმის ნაწილი? მე არ ამგონია, რომ ჰქონდეს თავი მიხეილ სააკაშვილს ახლა ესეთი რაღაცები აკეთოს. მე არ ამგონია, რომ ეს არის. მიხეილ სააკაშვილი ფიქრობ, რომ სხვა არ არის არავინ ისეთი, ვინც შეიძლება დაინტერესებული იყოს უბრალოდ რაღაც ის დაშინების საზოგადოების. არა, აქ საუბარია ალბათ იმაზე, რომ ეს არის მიხეილ სააკაშვილის გეგმა, არევის დათესისა. მე არ გულისმობ მაგას სხვათაშორის. მე გულისმობ, რომ შეიძლება იყოს სხვა ვიღაც ძალა დაინტერესებული, რომელიც აურევს ამით და უშოთ რაღაც ვიღაცებში რაღაც მიხილის დათესას. რატო არ მგონია, რომ ეს შეიძლება იყოს? მეც ნაციონალური მოძრაობა. მეც არ მგონია, რომ საერთოდ ძალა არსებობს. ხო, ჯერ ერთი მანდედან გამომდინარე და მეორეც ეგეთი ძალიან თეთრი ძაფით იქნება ეს ყველაფერი. არა, ზოგადად ესეთი ექსტრემისტული ორგანიზაცია, რომელიც სერიული მკვლელობის მკვლობას აცხადებს ქვეყანაში, სერიული მკვლელობის ფესტივალს აცხადებს ქვეყანაში და ხოცავს ადამიანებს, ასეთ ძალა საქართველოში, საქართველოს ისტორიაში არ ყოფილა. ეს არის ძალიან ვერაგი, ძალიან კარგად ორგანიზებული, კარგად დაფინანსებული სივსისხლიანთა ბანდა, ეს არის მაფია. და ასეთი მაფია ჩვენი ქვეყნის პროვინციალობიდან გამომდინარე და იმის გამო რომ ყველას ნათესავია და პატარა ქვეყნებს ზოგადად ძართულია ესეთი რაღაცების გაკეთება და ჩვენი ხასიათიდან გამომდინარე, ასეთი ძალა საქართველოში არ ამგონია რომ არსებობდეს. არ არსებობს ესეთი ძალა. შალო, გეთახმები და იმაშიც მოყვები, რომ სულ არ გულისხმობდით, შეიძლება მე ასეთი კითხვა რომ დამესვა, რაც თეონამ დაგისვა, ნაცნობ მოძრაობას არ გულისხმობთ, მაგრამ დღეს მე და თეონამ საუბრობდით, რომ ბესო ხარძიანის მოკვლით რა პროცესი ჩერდება. ეხა მისი შვილი იქნება თუ ცოლი იმქონებას, თუ ეს ქონებას და სასამართლო დავებს უკავშირდება, მაინც დაიბრუნებენ. უფრო დაიბრუნებენ შესაძლოა, იმიტომ რომ ეს გახმაურებული მკვლელობაშვილის მოკვლის ინტერეს გაზრდის. არ ამგონია, არ ამგონია, იმიტომ რომ როდესაც არის ბიზნეს დავა, ეს ერთი, მეორე როდესაც არის ბიზნეს დავა, რომელიც რაღაც დანაშაულთანაც არის დაკავშირებული სისხლის სამართლის, იმიტომ რომ ეს კაცი ამბობდა რომ ციხეში დაშინებით და ძალდად გამოძალეს ეს ქონება, ძალიან მნიშვნელოვანია უშუალო მოწმე ამ ყველაფრისა. ადამიანი, რომელიც ითქვის რომ აი მე ვიყავი ამ პირობებში, ჩემზე მოახდინეს ზეწოლა, მისცემს ჩვენებას და როცა არ არის ადამიანი, შეიძლება ვიღაცა მიფიქროს რომ ეს პრობლემას მორჩა. ანუ მისი ოჯახის ახლობლებმა რა თქმა უნდა იციან ეს ყველაფერი, მაგრამ იციან მისი სიტყვებიდან გამომდინარე, თავად დაზარალებული კი არ არის. შესაბამისად თუ ეს ამიტომ არის ჩადენილი ეს ყველობა, მკვლელებისთვის რა თქმა უნდა აზრი ჰქონდა ასეთი დაზარალებულის მოცილებას. ჩემი მიგაჩნია რომ ეს პოლიტიკური, ეს მკვლელობები არ არის ერთი ხაზი და ეს არ არის პოლიტიკური პროცესის ნაწილი. ეს არის პოლიტიკური პროცესის ნაწილი, ბუნებრივია. იმ თვალსაზრისით რომ წინა ხელისუფლებაში იყვნენ ადამიანები, თუნდაც ზონდერჯგუფების ხელმძღვანელები, რომლებიც იმის გამო რომ ზონდერობდნენ, რაღაც გარკვეული პრივილეგიებითაც სარგებლობდნენ.
ართმევდნენ ქონებას, ძალადობდნენ და ასე შემდეგ. ეს პოლიტიკური პროცესის ნაწილი იყო, ასეთი ზონდებრიგადების არსებობა და ეს ადამიანები სარგებლობდნენ ინდულგენციით ძალიან ბევრ დანაშაულზე. ეხლა ეს ადამიანები ალბათ იშორებენ მოწმეებს, მათ არ სურთ რომ საბრალდებოს გამზე მოხვდნენ, რა თქმა უნდა, და ეს არის კრიმინალურ პოლიტიკური პროცესი. მათ იმიტომ ქონდათ ინდულგენცია, რომ პოლიტიკური პროცესის დროს ეხმარებოდნენ, აი ნაციონალურ მოძრაობას რო შევხედოთ, ეს არის კარგად ჩამოყალიბებული მაფიური სტრუქტურა, ბანდ ფორმირება შეიძლება ასე ითქვას, რომელშიც არიან კილერები, შემსრულებლები, არიან გამრავლებლები, არის ინტელექტუალური მხარდაჭერის გუნდი და ყველა ადამიანს ჰქონდა თავისი ფუნქცია. ეხლა რომ გამოდიან ეგრეთ წოდებული ექსპერტები და დასავლეთთან ურთიერთობის, ეს არის ყველაზე ორგანიზებული პარტიული სტრუქტურა. ხო, რა თქმა უნდა. არა, ეს ბანდა უნდა ყოფილიყო გარკვეულწლად ორგანიზებული. ეხლა რომ გამოდიან ადამიანები და რომლებიც იძახიან ძალადობას, რომ გმობენ, ნუ ძალადობის ცალკეულ გამოვლინებებს, ხო გმობენ და იძახიან, რომ ეს ცუდი იყო, ახალაია ცუდი იყო, მანიაკი იყო. ეს ადამიანები ახალაიას მიერ დაშინებულ ხალხზე ხალხს მართავდნენ მეთოდებზე, რომელიც ვინმეს ეჭვი ხო არეპარება, რომ იმიტომ მართავდნენ და იმიტომ იყვნენ. მაგალითად ბოკერია, რომელიც გაცილებით ჭვიანი ახალაიაზე, ვინმეს ხომ არეპარება ეჭვი, რომ ბოკერია იმიტომ მართავდა და იმიტომ იყო მართვაში, იმიტომ იტანდნენ მას დაუშვათ, რომ რა ძალიან ჭვიანია გონა და უბრალოდ ეშინოდათ, იყვნენ დამშინებლები და იყვნენ ინტელექტუალურად მართველები. მაგრამ ეს არის ერთის სქემის ორი სხვადასხვა ნაწილი, ოღონდ ერთის სქემის ნაწილი. ანუ შენს ლოგიკას რომ მიუყვეთ, ამ პარტიას ჩამოცილდა ეს კრიმინალური ნაწილი, რომელიც შემდეგ არ ვიცი რამდენად ჩამოცილდა, მაგრამ კრიმინალური ნაწილი, რომელსაც უამრავი, აი უდესიანზე მაგალითად საერთოდ იმას ამბობენ, რომ ოცნებასთანაც ჰქონდათ რაღაც ლინკები. მოდი სარეკლამო პაუზა გვაქვს და გავგრძელოთ რეკლამის შემდეგ. ეთერშია დიანა ტრაპაიძის და თეონა გეგელიას საავტორო გადაცემა შუა გვირა. ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში შალვა რამიშვილი არის ჩვენი სტუმარი. ჩვენ ვაპარაკობდით ბესო ხარძიანის მკვლელობაზე და ვაპარაკობდით იმაზე, რომ ეს არის პოლიტიკური პროცესის ნაწილი. შენ დამეთანხმე, რომ არის პოლიტიკური პროცესის ნაწილი. თუ არის, მაშინ ამ პოლიტიკურ პროცესში ვიღაც აუცილებლად ზარალდება. ანუ პოლიტიკაში და არის ასე? ანუ ამ პროცესს დაზარალებულები, მე ხომ არ მითქვამს, რომ ეს არის რომელიღაც დაზარალებულები, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას ეს არაფერს მატებს, მაგრამ არც აკლებს ჩემი აზრით, მაგრამ ვის არ ზარალებს ხელისუფლებას? მე განმარტავ ჩემ ნაკლას, მაგრამ ჩემი აზრით ეს არის პოლიტიკური ნაწილი პროცესი, რომელსაც არც ერთი პოლიტიკური ძალა არ მართავს. ეს არის იმ პოლიტიკური პროცესის გამოსაძახილი, რომელსაც ადგილი ჰქონდა იმ ავადსახსენებელი 9 წლის მანძილზე. ანუ კიდევ ერთხელ განმარტავ. 9 წლის მანძილზე ჩამოყალიბდა გარკვეული დაჯგუფება, რომელიც მართავდა ქვეყანას მაფიოზური ან ნევად ბანდიტური ჯგუფის მეთოდებით. იყვნენ შემსრულებლები, შავი საქმეების იყვნენ გამრავლებლები. ეს შემსრულებლები ახლა ხედავენ, რომ ბუნებრივია პოლიტიკური მხარდაჭერა აღარ აქვს და კონკრეტული სიხლის სამართლის საქმეები ემუქრებათ და ბუნებრივია იშორებენ მოწმეებს, რომლებიც მათ ხელს უშლის. შეიძლება ეს არ არის და ალბათ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ არის რომელიმე პარტიის, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის დავალება, მაგრამ ეს რა თქმა უნდა მაინც მიუხედავად ამისა არის პოლიტიკური პროცესის გამოძახილი. ვინ ხეირობს, არავინ არ ხეირობს, ვინ ზარალობს ყველაზე მეტად, რა თქმა უნდა ხელისუფლება, როდესაც ქვეყანაში ჩდება განცდა, რომ ხარ დაუცველი და აი ესეთი გახმაურებული მკვლელობების მსხვერპლი შეიძლება გახდე, რა თქმა უნდა პირველ რიგში ფოთავ და ხელისუფლებას აბრალებ. ბიტუმეთუს კეთდება განცხადებები, სადაც პირდაპირ მიანიშნებენ, რომ ხელისუფლების მხრიდან რაღაც პერიოდის განმავლობაში, აი მოსვლიდან 2 წელიწადში, ისე შეფერხდა ეს პროცესი, რომელსაც მე სულავობ, რომ სადაო ტერმინია სამართლიანობის აღდგენა, მაგრამ რომელსაც ეწოდება ესე დეკლარირებულად სამართლიანობის აღდგენა, ანუ იმ შეფერხებამ გამოიწვია ის, რომ ეხა უკვე გაუსხლტათ მეტნაკლებად პროცესი. მაშინ ცოცხლები მაინც ვიყავით თუ რაღაცას? ხო, ესეთი სტატუსიც კი ნახეთ ხელში. არაპოპულარული გამოთქმა რაღაც მინდა თქვა, მაგრამ ძალიან ფრთხილად მინდა ვილაპარაკო ზოგადად ამ სამართლიანობის აღდგენაზე, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი დავიწყოთ იმით, რომ ფულია გადასახდელი დაზარალებულებისთვის. სახელმწიფო აქვს საშუალებას გაწეროს ეს, ან რაღაც ფორმით. კი ბატონო. შესაბამისად თვითონ საზოგადოებაშიც რაღაც გარკვეული მზაობა უნდა იყოს, რომ ჩვენს მიერ გადახდილი თანხების რაღაც ნაწილი მოხმართდეს არა
infrastructuras, ara pensiebs, ara daușuat sva, ara gatsas, ara met am procesi dazarabuli adamianebis. Am sakitsadmi principul damokidebulebaze iqo dava da ara imaze es materialurat sakhamtsipos ra dauchdeba. Ubraud neba archanda. Es pretenzia arsebobda sazogadoebis ai zalen dazarabuli tsreebis mkhridan ro mat ubralot ara gtsurvili da bevs ejqi khonda da ragatsa garkveuzilat sheizreba es ejqi gamartlebulits iqo rom tanamshromloba zvel kadrebtan svodashoris im natsiltan romelits danashous chadioda anu bevri კითხვის ნიშნები იყო მართლაც არსებობდა და სწორედ ამიტომ ფერხდებოდა ეს ძალიან რთულია მე მოუწოდო ადამიანებს რომ გადააბიჯონ წარსულს და იყურონ მომავალში მაგრამ თუ ძალიან გაგვიტაცებს აი ეს პროცესი ჩვენ არ დაგვრჩება არც სულიერი ენერგია არც ხალისი იმისთვის რომ ვიყუროთ მომავალში მეც დავზარალდი გარკვეულწილად მაგრამ ხალაპაკი არ არის ჩემზე მხოლოდ მაგრამ რაღაცნაირად უნდა გამოვნახოთ ძალები და ვუყუროთ მომავალს იმიტომ რომ მხოლოდ წარსული თუნდაც სამართლიანად დაჩაგრულები რომ ვიყოთ და ველოდოთ თელი ჩვენი არსება მიმართული იყოს იმისკენ რომ აი უნდა აღდგეს სამართლიანობა და ვიღაცა დაიმსაჯოს ამის გამო ჩვენ დავხარჯავთ ფსიქიკურ ენერგიას ამაზე და გადავიქცევით ლუზერებად. ეს არ არის სწორი. ამიტომ მე მაინდამაინც ამაზე აპელირება არ მიმაჩნია სწორად. არც ერთი სახელმწიფო რომელმაც დაიწყო ასეთი წარსულის ასეთი სისხლიანი რევიზია არ გადარჩა. სისხლიანი არა, რატო ხო შეიძლება სამართლებრივად ძალიან რთულია თეონა, ძალიან რთულია და შენ ნახავ როგორც კი დაიწყება პროცესები. აგერ ორი დღის წინ მომხდარ, სამი დღის წინ მომხდარ და სამი თვის წინ მომხდარ ამბებს ვერ უმტკიცებენ, არ არის ეს ბაზა სამართლებრივი. ჩვენ წარმოგიდგენია ეს პროცესები? წარმოგიდგენია ჩვენ როგორ ჭირს დანაშაულის გასა ნორმალურად? წარმოგიდგენია ჩვენ ეს პროცესები? შალვა, რაჯობია წარსულის სამართლებრივი ქექვა? თუ სამართლებრივად ამას არაკეთებენ, ყოველ შემთხვევაში დისკუსიაში, პოლიტიკურ ეთერებში, ток-შოუებში მუდმივად წარსულზეა ძახილი. საერთოდ აქ იდეა არსებობს, რომ წარსულზე რაღაც დიდი სერიალი გადაიღონ, ფილმი, ანუ რაჯობია წარსულის კარგად შესაფასებლად. მუდმივად საუბარი ამაზე პოლიტიკურ დისკუსიებში, ფილმები ვიღოთ, სამართლებრივად შევაფასოთ თუ საერთოდ დაფუძნებით ფილმებს რა შეეხება? ფილმებს რა შეეხება? ფილმი არის პროპაგანდის ძალიან ძლავრი იარაღი და შესაბამისად ის ვინც ამ ფილმებს იღებს სჭირდება ეს პროპაგანდისთვის და ეს სრულიად ბუნებრივია მეც მომეწონებოდა ეს პროპაგანდისტული იდეა. წარსულზე დისკუსიები საჭიროა, მაგრამ ჩემი აზრით უფრო საჭიროა თვითკრიტიკულად მიდგომა წარსულიდან და რატომ მოხდა ისე, რატომ დაუშვით, რომ ჩვენ ყავდა ასეთი მართველი. Ratom შეიძლება ეს მოხდეს მომავალში და შესაბამისად თუ ამას არა მარტო რაღაც დაჩაგრულის და დაზარალებულის პოზიციიდან მიუდგებით, არამედ ცოტა რაციონალურადაც შევხედავთ, ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ რაციონალური ანალიზის შედეგად მიხვდეთ თუ რასთან ქონდა საქმე და რა მოხდა და შეიძლება ეს თუ არა განმეორდეს მომავალში. რა პრევენციის რა შესაძლებლობები აქვს სახელმწიფოს? ერთია გლობალურად ამ საკითხისადმი დამოკიდებულება. აი ძალიან კარგი. მეორე კონკრეტული ადამიანების სიცოცხლის რა მოხდა კიდევ? არა ძალიან აა მე მეგონა რა პრევენციის საშუალებაა რომ ეს აღარ განმეორდეს იყო. მაგრამ კარგი პასუხი მქონდა სხვათა შორის. არა კომპეტენტური ხელისუფლება და ნაკლებად ძლიერი სუსტი ხელისუფლება არის ამის უებარი საშუალება. ეს არის ძალიან კარგი, რა თქმა უნდა, მე საერთოდ მემარჯვენე გაგების ადამიანი ვარ, რაც უფრო სუსტი იქნება და რაც უფრო ნაკლებად ჩამერევა. მოძალადი არა, მოდი სუსტს უნდა უწახოთ. რაც უფრო სუსტიც იყოს, ანუ თუ ბევრი ფული ხალხსა, ნაკლები ფული სახელმწიფოს, ნაკლები, ოღონდ კორუფცია ასეთი არ უნდა იყოს. ეს სუსტე არნია, ეს სუსტე ახლა ამათი სუსტეს თუ გულისხმობ, არნიშნავს რომ ცოტა გულხარჯავენ ბიუროკრატიაზე. ჩვენ ძალიან გავახურეთ, ჩვენ მოძოს ის არის ისეთი თავრობა, როგორი ხალხიც ვართ. აი შევხედოთ ჩვენ ერთმანეთს, ყოველ დილით რას ვაკეთებ და მე გვაქვს თუ არა უფლება ვიღაცას უუნარო დაუძახოს. მე ვთვლი რომ ასე ამ რაღაცას არანთ უფლებას შესაბამისად ხენია და იმედ მაგალითად იმედი რაღა იყო მედიას ლანძღავენ თავრობის ტიპები. ანუ ყველა ერთია და ძალიან ამ შემთხვევაში რუსთავი ორი არის გამონაკლისი, არ შეიძლება და არის თქვენი კოლეგები არიან თუ არა, მაგრამ რუსთავი ორი არის რა თქმა უნდა მათი მხრიდან და ყველა საღად მოაზროვნე ადამიანისგან გასაკეთებელი, იმიტომ რომ ეს არის კეთრად გამო
გამოხატული რევანშისტული ძალა, რომელიც იხსვის იმისთვის, რომ მიხეილ სააკაშვილი დაბრუნდეს ხელისუფლებაში. ეს არის ცხადი. და ამიტომ ყველა ყველანაირი კვადრატ გამოხატული ტელევიზიის არსებობა არის დაშვებული კანონით. ყურება, მიწევს ყურება, იმიტომ რომ რაღაცნაირად გარკვეული რო ვიყო რა ხდება, საერთოდ რა გეგმები აქვთ მათ. შეიძლება კანონს არ ხვევენ. რას? Canon sarhoven, Rustavior, tavis arsebobit rames arhoevs. Ara, canon sarhoven, dasjas movitkhovit, movitkhovit. Kho, magashie sakme. A, kardi, modi viqrebi iseteri, rogorc unda tro ikme. Chem vaqupleba vtkva tro isini amzakedebet. Kholo rat sheqeba prevencias, ratkma unda, unda iqos analitikuri natsili, ra gaqopileba zlieri chvens შინაგან საქმეთა სამინისტროში, რომელიც პოტენციურ დანაშაულებს გამოიკვლევს, ანუ რაღაც ხაზი თუ რაღაც პრევენციას გაატარებს და რაღაცნაირად იმუშავებს. ანუ ეს ხო ვიღაც კიდერებმა შეასრულეს, ვიღაცამ ხო დაუკვეთა. თქვათ შორის ამას ძალიან კარგად ჩემი აზრით ამ ეტაპზე კარგად მიდის აი ვაზაგაშვილის გამოძიება, რომელიც ოპერატიულად დააკავეს ის ადამიანი, რომელიც ეხლა არის ბრალდებული და აი ესე უნდა იმუშაოს და უნდა ეს რაღაც კავშირების სქემები გაჩნდეს. ოპერატიულად რომ დააკავეს, მაშინ ვიფიქრე რომ ეს ოპერატიული დაკავება პრევენცია იქნებოდა, მაგრამ ძალიან მალე ყოველ შემთხვევაში არც ისე დიდი დრო არ არის გასული, რომ მოხდა მეორე მკვლელობა. ხო, მე კიდე ერთხელ ვამბობ, ეს არის გამოძახილი ვიღაც კონკრეტულ ადამიანებს არს უთრო მოხდნენ ციხეში. ეს ადამიანები უკვეთავდნენ დაზარალებულებს. აი შეხედეთ ვაზაგაშვილს და ხარძიანს რა აერთიანებს? რა აქვთ საერთო? რა თქმა უნდა ისიც რომ ხარძიანი იყო ბიზნესრების ვაზაგაშვილიო, ესენი არიან დაზარალებული კონკრეტულ სიცხლის საქმეებზე. ვაზაგაშვილი არის დაზარალებული თავისი შვილის საქმეზე, ხარძიანი არის დაზარალებული მის მიმართ განხორციელებული გამოძალვის საქმეზე. და ორივე არ ჩერდებოდა სხვადასხვა შემთხვევაში. რომლის გარეშეც დაზარალებულების გარეშეც გარკვეულწლად შეფერხდებოდა პოტენციურად გასამართი სასამართლო პროცესები. შესაბამისად, აი ეს საერთო მათ აქვთ და შეიძლება ამითაც ისარგებლეს. ესეც უნდათ მათ მკვლელებს. ჩალვა, შენი აზრი გვაინტერესებს კიდევ ერთ კონფლიქტზე, რომელზეც ასევე ვლაპარაკობდით გადაცემის დასაწყისში. ჩემი აზრით არაფერი დრამატული ამაში არ არის, გულისხმობ პრემიერის და პრეზიდენტის დამოკიდებულებას ერთმანეთის მიმართ. ჩვენ ხედავ ამაში რამე საფრთხეს, რაღაც განსაკუთრებულ საფრთხეს ქვეყნისთვის ინსტიტუტების დაკნინების მცდელობას. პრეზიდენტის ინსტიტუტი იმდენად სუსტია, რომ პრეზიდენტის ინსტიტუტი იმდენად სუსტია და იმდენად დეკორატიულია ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტის სტატუსი, რომ არანაირ პრობლემას პრეზიდენტი არ შექმნის და ვერ შექმნის. მას უბრალოდ არ აქვს სურვილი შემთხვევაშიც კი ამის არანაირი ბერკეტი. შესაბამისად, მიკვირს რატომ არის ეს კონფლიქტი ზოგადად წარმოჩენილი? მისულიყვნენ, დამჯდარიყვნენ, ეხა აძლიერებენ ამ კონფლიქტის ძლიერდება. ხო, პერსონალურად ძლიერდება რა, რაც არ უნდა გაძლიერდეს, კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ძალიან კარგად ვარ ამ საკითხებში. რეპუტაციულად ხო შენ იყავი პრეზიდენტის მშველი? მე ძალიან კარგად ვარ ამ საკითხებში, გარკვეული და შესაბამისად ჩემთვის გაოცებას იწვევდა ეს ყოველთვის, თუ რატო იყო ასეთი, რა საჭიროა ეს? კიდევ ერთხელ ვამბობ, პრეზიდენტი კონსტიტუციურად არის დეკორატიული ფიგურა. ბოდიში ვითხოვ ამისთვის, მაგრამ რეალურად ესეა. არანაირი ძალაუფლების ბერკეტი არ აქვს. საქართველოში ის კაცი, ვისაც არ აქვს ვიღაცის დაჭერის უფლება, ის კაცი არ იფლება ძლიერად. აი გუში მაგალითად იყო ბატონი მარგველაშვილი და გადიოდა ორი ვარსკვლავი, ხო? იმ რეიტინგებს მიხედვით, რომელიც მოვიდა, არავის არ აინტერესებდა მარგველაშვილი. რუსთავიორზე არავინ არ უყურა. ძალიან ჭკვიანური სიტყვა თქვა. ძალიან ჭკვიანობს, ლაპარაკობს, მაგრამ ბეწონა გამოსვლა. კი, კი, მაგრამ საქართველოში ადამიანი, რომელიც არ არის ძალაუფლების მქონე, რომელსაც არ შეუძლია ვინმე დაჭერა, ის კაცი არ აინტერესებს. მაშინ გამაგებინე ძალაუფლების მქონე კაცს, რატო აინტერესებს ადამიანი, რომელსაც არ ვიცი, აქ ალბათ რაღაც სხვა უფრო ფროიდისტულ და ფსიქოლოგიურ პრობლემებს უნდა მქონდეს ადგილი. მეტ პოლიტიკურ რესურს ხედავს იმ ადამიანში ალბათ პრემიერი. არანაირი, არანაირი პოლიტიკური რესურსი. პრემიერის ავტორიტეტი დგას უფრო მის სტატუსზე, ვიდრე მის პერსონალურ მონაცემებზე და ალბათ მარგველაშვილთან პირიქით ეს შეიძლება იყოს ახსნა. მინცოდნა ვიცნოს მარგველაშვილს და კიდევ ერთხელ ვამბობ, ვისაც წაკითხული აქვს კონსტიტუცია, იმან ზუსტად იცის, რომ მარგველაშვილი არასოდეს არ გახდება არცერთი პოლიტიკური პროცესის ლიდერი, შემქმნელი, არც პარტიას ჩამოყალიბებს, არც რომ
ai როგორ შენ როგორ შენ გიყურებ ისე ვარ დარწმუნებული იმიტომ რომ კარგად ვიცნობ გიორგი მარგველაშვილს შეზარება არა უბრალოდ არ არის ეს ადამიანი ძალაუფლება არ სურს მას ის არ кайფობს ძალაუფლებით და იმიტომ შეარჩია ბიზინავ რომ თვითონაც დათანხმდა ეს არ იყო ძალაუფლება სწორად შეარჩია მე ჩემი აზრით მე მგონი ყველა მივალთ იმას რამდე შეიძლება ძალიან კარგია რომ ივანიშვილი არა მაგრამ სწორი შეარჩია სწორად შეარჩია ზოგადად ჩვენ ხო ყავს ერთი მართველი ეს არის ბიძინა ივანიშვილი ჩვენ ვიცით რომ ჩვენს ქვეყანას მართავს ბიძინა ივანიშვილი ეს არავისთვის არავისთვის არ მოდი ეგრე თქვა აი ხა მაღაზია მინდოდა მე თქვა აი ეს რაღაც ნაციონალური მოძრაობის სულელური რაღაც ბოლოდროინდელი მოთმა გოდება რომ დემოკრატია საფრთხეშია და ქვეყანა თურმე არაფორმალური მოდი ესე თქვა პირველი ხალხმა იცოდა რომ ბიძინა ივანიშვილი არჩევნების 2012 წლის არჩევნების შემდეგ ორ წელიწადში წავიდა პოლიტიკიდან, მაგრამ კარგი არ დაიჯერეს. ბიძინა ივანიშვილი წავიდა პოლიტიკიდან, როცა აირჩიეს მარგველაშვილი, გადავიდა ეგრეთ წოდებულ არაფორმულ მართლობაში და ამის მერე 1 წლის შემდეგ ხალხმა მაინც მისცა მას ხმა ადგილობრივ არჩევნებზე. ნარმანიას სახით. ხო, აბა ხა ნარმანიას ხო არ მისცა ხმა, რა? არა, მიუხედავად იმისა, რომ პროცესი იყო გამჭვირვალე, არჩევნები ჩატარდა გაყალბების გარეშე, ანუ კიდევ ერთხელ ენდნენ ბიძინა ივანიშვილს. იმ პირობებში წკი როცა ის იყო კულუარებში და არ შანდა არჩევნების წინ არ ჩანდა, ხო? არ იყო ჩართული საარჩევნო პროცესში. რა გამოდის? ესე ქართველმა ხალხმა ლეგიტიმაცია მისცა იმას, რომ არაფორმალური მართველი ყავს, ხო? ანუ ეს არ აღმოჩნდა იმენა დიდი პრობლემა მათთვის, რომ არ მიეცათ ამ არაფორმალური სინამდვილეში. და აღმოჩნდა რომ ქართული ხალხი ასე არ ფიქრობს. ან ასე ფიქრობს, მაგრამ უკეთესი არ ყავს არავინ. არაძლებს ამ ნაცმოძრაობას ქართული ხალხი ხმას. ანუ შეიძლება არ მოწონს ოცნება და შეიძლება ბევრი განუდგამას ამ უმშევრის გულები გაცივდა, მაგრამ ეს გაცივებული გულები გაცხელდებიან და შეზომებს მე ამაში პრობლემას ვერ ხედავ ზოგადად. მე თეონა მაღმოვაჩინეთ ერთ-ერთი ტელეგადაცემის ანონს უყურებდით, სადაც იყო ივანიშვილის დაპირებების ჩამონათვალი და აღმოვაჩინეთ რომ ლამის პირველად ვისმენდით, იმიტომ რომ იმ პროცესში ხა იმდენად შესაძლოა ეს არ არის კარგი მოქალაქის საქციელი, როგორც ჩვენ მომიკეცით, მაგრამ ყველაზე ნაკლებად გაინტერესებს მაშინ იყო ის ქვეყანა კარგი იყო, ჩვენ როგორც რაპირობებშიც არჩევანს ვაკეთებთ. მაშინ იყო არა მიშას არჩევანი. თქვა ჩვენ თავად ივანიშვილმაც თქვა, რომ ხახმო მაშინ გააკეთა ემოციური არჩევანიო და ეს იყო არა მიშას არჩევანი. უბრალოდ ბიძინა ივანიშვილი მოვიდა და ამ პროცესს ჩაუდგა სათავეში. და ფორმატში შეიძლება ამის თქმა და მე ისედაც არ მომალავ ხოლმე შემაცრებს ზოგადად. მე რისთვისაც მათ მივეცი ხმა. რა დაპირებისთვისაც მე ეს მივიღე. მე ამაზე მეტი მოლოდი ურნასთან მის სამსაათში. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მინდა ეკონომიკური ბუმი ქვეყანაში და ვფიქრობ, რომ დღეს ეკონომიკა არის ამ ქვეყნის მთავარი გამოწვევა, მე ეკონომიკური ბუმებისთვის, ამ თავრობისთვის ხმა არ მიმიცემ. ივეცი სხვა რამის გამო, რაც პრინციპში მივიღე. შემდეგ არჩევანს ალბათ გავაკეთებ. ხო, შემდეგ არჩევანსაც. შვიდ და უფრო შემდეგ არჩევანსაც. აი ფეხი რო გაქვს ეს ფეხი რო გაჭერენ ძალიან მაგრა და შენ ამ დროს ეკონომიკური ბუმის 10% და პირდაპირი ხარ, რომ შემდეგი არჩევანიც ალბათ საქართველოს ოცნების ქართული არა, უკვე ქართული ოცნების ასარგებლოდ იქნება, იმიტომ რომ წელიწადს ან ალასანი ან ქართული ოცნება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ 300,000 ამორჩეველი ყავს ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც ყველა არჩევნებში, ბოლო არჩევნებში რეგულარულად ჯარის კაცი დადის და 300,000 კაცი არის დაახლოებით 20-22 კაცი პარლამენტში, ხო? შესაბამისად მათ ეს ეყოლებათ, ეს არის ჩაბეტონებული ამორჩეველი. ყველაზე დიდი საფრთხე არის აპათია, რომელიც საუბრობენ სხვათაშორისო შეიძლება ოცნების ამომრჩევლში გაჩდეს. მე მაგალითად აი ძალიან ჩართული ვარ პროფესიულად ვარ გადაცუნცულდებიან, აი მაგალითად ალასანი არის ან ნინო ბურჯანაძე ის ადგილები კუნძულები, სადაც შეიძლება ეს ყველაფერი განაცხადოს. აპათიას რაც შეეხება, ძალიან კარგი იქნება თუ რაღაც გარკვეულ ნაწილს ქართული საზოგადოებისა პოლიტიკური პროცესებისადმი ასეთ ჩართულობა არ იქნება და გუგრილები გახდებიან. გახდებიან გუგრილები და მიხედავენ სახელს. მაგრამ ისინი დამარც აპათიაში მყოფებით დამარცხდებიან 300,000 მოწადინებული ჯარისკაცის ჯარისკაცთა ბრძოლაში. მე მგონი რომ ეხა მოვიდა დრო რომ შევარნა დრო იძახთან რომ დავიკაბიცოთ ხელები და მოდით ესე ვთქვა ჩვენ უნდა გავიზარდოთ იქამდე მათ შორის მეც რომ ჩვენი წარუმატებლობა პირველ რიგში საკუთარ თავს დავაბრალოთ.
მე მინდა რომ საქართველოს იყოს ისეთი. ეს დანჯავთელი ცხოვრება, შალვა, საქართველოს იყოს ისეთი ხელისუფლება, რომელიც შეიძლება არც გაგვახსენდეს. და როცა რაღაც არ გამოგდის, პირველ რიგში იმაზე ვიფიქროთ, რომ ministri და deputati კი არ არის ამაში დამნაშავე. ამიტომ იქნებ მე ვერ გავაკეთე რაღაც ისე როგორც საჭიროა. კი, ასე ფიქრობს ხოთაშორის, ოღონ ძალიან პატარა ნაწილი ამ ქვეყანაში ადამიანების, რაც უფრო მეტნი იქნებიან, მაგრამ ამ რაოდენობის გაზრდას მე მგონი მაინც დრო ჭირდება. დრო ჭირდება და ხელისუფლება უნდა დაგვანებოს თავი და დაგვანება უკვე ძალიან კარგი რომ ისინი არ არიან ასეთი აქტიურები. მე კიდე ერთხელ ვამბობ. დანაჯახით არ დაგხვდები. კიდე ერთხელ ვამბობ. ჩვენ გვყავს ზუსტად ისეთი ხელისუფლება, როგორებიც ვართ ჩვენ, დამყვანები, როგორებიც არიან ტაქსისტები, მეცნიერები, რა ვიცი, მწერლები, მუშები. ჩვენ ვართ, ჩვენ ეხლა მოვიდა ჩვენ ქვეყანა ჰარმონიაში. არ მოგწონს ეს მახინჯია, ეს ჰარმონია, ეს ცოტა ესეთი ის რამ მინდა ვიხმარო ესეთი შედარება უცნაური. მაშინ ვიჩალჩოთ რომ ყველა ერთად გამოასწროთ. არ შეიძლება რომ ჩვენ ყავდეს ზებუნებრივად მაგარი და ძალიან უნარიანი ხელისუფლება და ყავდეს ისეთი წამყვანები, როგორც მაგალითად მე ვარ, ან ჩემ თავზევით კრიტიკულად. არა, ნუ კრიტიკულად ერორი იქნება, ამბობარდნა. არ არის სწორი, ჩვენ უნდა ვიყოთ ჰარმონიაში ერთმანეთთან. ჩვენ ყველა ერთმანეთს გავართ ახლა. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა შალვას. მოგნატრებია მასთან ლაპარაკი. ნახვამდის ჩვენ მომავალ ოთხშაბათამდე კემშვიდობებით. კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი და პოლიტიკური მოვლენები სუბიექტური აზრის პრიზმაში. თამამის შეფასება, განსხვავებული კომენტარი და სტუმარი. მოუსმინეთ დიანა ტრაპაიძის, თეონა გეგელიას და მათი სტუმრების შეფასებებს საავტორო გადაცემაში შუა კვირა.